ტურისტი აღსდგა. ჭეშმარიტად. გიხაროდენ საქართველოს ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში კვლავაც არსებობს. ჯერჯერობით ჩვენს ვინარჩუნებთ, ჩვენს სახელს და გვარებს. მიუხედავად იმისა, რომ უკვე დანომრილი ვართ. დღეს მე როგორც შეგვირდით, წარმოგიდგენდით ჩვენ ხელისუფლებას დევნილობაში, ანუ იმიგრაციულ დავრობას. მაგრამ მინდა რამდენიმე სიტყვით შეგახსენოთ ჩვენი კონსტიტუციის შინაარსი. თქვენ იცით, რომ როდესაც ჩვენი პრეზიდენტი გარდაიცვალა, იმ მომენტისათვის ჩვენი კონსტიტუციით ძალაუფლება უნდა გადასულიყო უზენაეს საბჭოს თავმჯდომარეზე. მაგრამ უზენაეს საბჭოს თავმჯდომარე გამოაცხადა, რომ ის გადადგა თანამდებობიდან. მერაბ კიკნაძე არის ეს. მერაბ კიკნაძე ჩვენ ზუგდიდში ავირჩიეთ უზენაეს საბჭოს თავმჯდომარედ. იმიტომ მისი წინამორბედი ისიც გაქცეული იყო. ამის შემდეგ კონსტიტუციის მიხედვით შემდეგი იურიდიული პირი არის პრემიერ-მინისტრი და ბატონი ბესარიონ გუგუშვილი იურიდიულად ითვლება ჩვენი ხელისუფლების პირველ პირად. ამჟამადაც ასე არის ის ემიგრაციულ თავრობას უდგას სათავეში. თავრობა რა თქმა უნდა დევნილობაშია. დევნილობაშია არა მარტო თავრობა, არამედ უზენაესი საბჭოს, თუმცა ზოგიერთი წევრები ან გადადგნენ თანამდებობიდან, ან დატოვეს ყველაფერი, ან უბრალოდ ცხოვრობენ როგორც რიგითი მოქალაქე საქართველოში. მაგრამ ოფიციალურად ჩვენი ხელისუფლება დევნილობაშია და ელოდება, როგორც მე გითხარით, რომ საქართველოში აღდგება დამოუკიდებლობა, როდესაც იქნება და თუ ამ ხელისუფლებას თავად არ შეეძლება გაგრძობა საქმის, ის გადააბარებს ლეგიტიმურობას იმ ხელისუფლებას, რომელსაც ჩვენ ჩავთვლით, რომ ესაა ნამდვილად ქართველი ერის ნების გამომხატველი. დღეს ჩვენთან სტუმრად არის დევნილი ხელისუფლების ვიცე-პრემიერი ბატონი იოსებ ღუდუშაური. ის სპეციალურად ჩამობრძანდა ფინეთიდან, იქ ცხოვრობს დევნილობაში, იქ არიან ჩვენი მთავრობის წარმომადგენლები და წარმოგიდგენთ ბატონ იოსებ ღუდუშაურს. გთხოვთ ბატონო იოსებ. გამარჯობათ, მოგესალმებით, მივესალმები ქართველ ერს. კიდევ ერთხელ ულოცავ აუდიუმის დღესასწაულს, დღეს კვირაცხოვლობაც არის, გილოცავთ აგრეთვე კვირაცხოვლობას. ბატონმა ფირუზმა მოგახსენათ ჩემი ვინაობის შესახებ, თუ ის წარმოვადგენ და რას წარმოვადგენ. დიახ, მე ვარ საქართველოს რესპუბლიკის პირველი ვიცე-პრემიერი, ემიგრაციული მთავრობის პირველი ვიცე-პრემიერი. საქართველოს ტერიტორიაზე აღარ ვარ ემიგრაციული მთავრობის ვიცე-პრემიერი, ვარ ნამდვილად საქართველოს რესპუბლიკის პირველი ვიცე-პრემიერი, რადგანაც აღარ ვარ ემიგრაციაში. ჩვენ სამწუხაროდ უფლებები არ გვაქვს და შესაძლებლობები, თორემ მოვალეობანი, რა თქმა უნდა, იგივე გვაქვს. რა თქმა უნდა, სხვათა შორის უზენაესი საბჭოსთვის არავის არ შეუჩერებია ის უფლებამოსილება, ის დობის მანდატი, რომელიც გადასცა ქართველმა ერმა 1990 წლის 28 ოქტომბრის არჩევნებში. ეს მანდატი დღესაც ძალაში არის, ძალა არ დაუკარგავს და არ არსებობს არავითარი იურიდიული თუ სამართლებრივი დოკუმენტი, რომელიც იუწყება, რომ თქვათ უზენაეს საბჭოს ან საქართველოს რესპუბლიკის თავრობას შეჩერებული აქვს უფლებამოსილება. ხო, ოღონდ დავაზუსტოთ ახლა უზენაეს საბჭოს წევრები დღესაც არსებობს, მაგრამ უზენაეს საბჭოს წევრების დიდი ნაწილი გარდაიცვალა, მათი ხსენება იყო სამხედროდ მარადიული. აგრეთვე დიდი ნაწილი გადავიდა საოკუპაციო რეჟიმის შემადგენლობაში, რომელსაც ავტომატურად შეუწყდათ უფლებამოსილება, ასე რომ ჩვენ ახლა ძალიანაც რომ მოვიდომოთ ჩვენი კონსტიტუციის მიხედვით უზენაეს საბჭოს სხდომას ვერ გავმართავთ, იმიტომ არ იქნება საკმარისი რაოდენობა. თუმცა არიან დეპუტატები და მადლობა ღმერთს, რომელიც თავს თვლიან ერთგულად იმ ფიცისა, იმ იდეისა, რისთვისაც ჩვენ მოვედით ხელისუფლებაში. გეთანხმებით ბატონ ფირუზ, მაგრამ აქ არის ძალიან ისეთი ძალიან ცუდი მდგომარეობა იმ მხრივ, რომ საქართველოს უზენაეს საბჭოს დეპუტატები
სახელმწიფო გადატრიალების შემდგომ, მას შემდეგ რაც ზვიად გამსახურდია აღარ ყავდა, გარდაიცვალა, მონაწილეობდნენ სხვადასხვა პოლიტიკურ გარიგებებში, მონაწილეობდნენ სხვადასხვა პოლიტიკურ პროცესებში, რომელიც საერთოდ ეწინააღმდეგება საქართველოსში კანონიერების აღდგენის პროცესს. თვითონ ის ფაქტი, რომ მათ დაიკონსერვეს თავი, ასე რომ ვთქვათ, გახდნენ მივიწყებულები, თითქოს ესე იგი თვითონ დაიყარეს მტვერი თავზე და აღარ ჩანან საერთოდ პოლიტიკურ არენაზე, არ იღწვიან იმ ვალდებულებების შესასრულებლად, რომელიც უნდა შეესრულებინათ, რომელსაც უნდა ასრულებდნენ და რომის ვალდებულებაც მათ აქვთ აღებული. ამიტომ ეს შეხვედრები, უზენაესი საბჭოს დეპუტატების შეხვედრები, რომელიც იმართება de facto ხელისუფლების, ასე რომ ვთქვათ, თითქმის დაკანონების და ლეგიტიმიზაციის მიზნით იყო ამის მცდელობები, თავიდან იყო ლაპარაკი, რომ აი თითქოს ზვიადის სული გადასახლდა მიშას სხეულში, სამწუხაროდ აქტიური ჩვენი უზენაესების სხეულში გადასახლდა. ახლა ბიძინა ივანიშვილის სხეულში თუ დღევანდელი de facto ასე რომ ხელისუფლების ეს პროცესები, ესე გამუდმებით ქართველ ერს თავსახვევენ ისეთ პრობლემებს, რომელიც გამოწვეული არის ხელოვნურად. ძალიან სისტემატურად ხდება ანგაჟირება იმ პრობლემების, მაგალითად ადამიანის უფლებების დაცვა. თქვათ იქ რაღაც სტადიონზე ამას წინათ მომხდარი, ეგრეთ წოდებული, თქვათ შავკანიანებთან დაკავშირებით რაღაც პრობლემები და მინდა გავაცხადო, ეს ყველა პრობლემები, რომელიც ეს საქართველოში არსებობს, ეს არის ხელოვნურად თავსმოხვეული პრობლემები, რომელიც არის არსებები, რომელიც თავარი მიზანისა დაგვავიწყოს ნაღდი პრობლემა. დიახ, რა თქმა უნდა, რომ დაგვავიწყოს ნამდვილი პრობლემა, ჩვენს წინაშე ქართველი ერის წინაშე მდგარი პრობლემა. და მე მინდა ხაზი გაუსვა იმ მომენტს, როდესაც აფხაზეთში დაიძაბა სიტუაცია 1999 წლის 9 აპრილამდე. თუ გავსურთ, საქართველოს წინაშე მრავალი პრობლემა იდგა, განსაკუთრებით მაშინ მწვავე წარმოიჭრა აფხაზეთის სეპარატისტების პრობლემა და როგორც დავინახეთ, ერთადერთი მიმართულება, სწორი მიმართულება, რომელსაც შეიძლებოდა მაშინდელი საქართველოს გამოიყვანა მდგომარეობიდან, ეს იყო საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადება. ეს იყო საქართველოში ეროვნული ხელისუფლების მოსვლა. ამიტომ მოხდა საქართველოში ის 9 აპრილი, ამიტომ გადაიყვანეს ზვიადგამსახურდიამ და მერაბ კოსტავამ აფხაზეთში არსებული პრობლემები უკვე დამოუკიდებლობის პრობლემად. ნაღდი პრობლემა წარმოიქმნა. თუ არ იქნება საქართველოს ჭეშმარიტად დამოუკიდებელი, თუ არ იქნება ეროვნულ პრინციპებზე აგებული სახელმწიფო, ის ვერ გადაწყვეტს ვერცერთ პრობლემას. ქართველი ერისთვის საჭიროებდა პრობლემას. ეს ჰესები იქნება, ადამიანის უფლებები იქნება, თუ რაც თავარია უმთავრესი, რომ საქართველოს აშენდეს ქრისტიანულ სამართალზე და ქრისტიანულ კონსტიტუციაზე საფუძვლად დაედოს, თუ ამის გაკეთება ნამდვილად არ მოხერხდება, თუ საქართველოში არ გაგრძელდა ის ეროვნულ მოძრაობის ვექტორი, რომელიც იყო თავიდანვე ეროვნულ სარწმუნოებრივი. ჩვენ ვიცით, თუ ზვიადგამსახურდიას იდეოლოგია მხოლოდ მატერიალური კეთილდღეობა იყო, ამისთვის მატერიალური კეთილდღეობისთვის არ ცივზოდა. ეგრეთ წოდებული ყმადაღებული, თქვათ, ევროპული, ასე რომ თქვათ, ევროპული კეთილდღეობა მატერიალური და ასე დასავლური ორიენტაცია. მეც ჩაგეჭრებით ახლა შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს, რომ ჩვენ როდესაც დამოუკიდებლობა გამოაცხადა და უფრო ადრე ზვიადი აცხადებდა. ჩვენ დამოუკიდებლობა გამოაცხადა, ეს ჯერ კიდევ დამოუკიდებლობა არ არის, მაგრამ ჩვენი მიზანია ქართველი ერის თავისუფლება და თავისუფლება ის იქნება ის, თუ ეროვნულ სარწმუნოებრივ მოძრაობა გააგრძელებს გზას ისე, რომ ქართველი კაცი ჭეშმარიტად წავიდეს ღვთისაკენ და არა ბარაბას გზით იაროს. და მე ვიცი, რომ თქვენ ეროვნულ ხელისუფლებაში სწორედ ამ მხრივ გევალებოდათ მოღვაწეობა სარწმუნოების მხრივ და მოდი ამ მხრივ
რა თქვათ, რა მით უმეტეს ახლა ამდღომის შემდგომ დღეებში ვართ აგერ და გვიხარია თითქოს, მაგრამ სამწუხაროდ ისაა, რომ უმეტესობა ადამიანებისა, ჩვენი ძმები, ჩვენი თანამემამულენი, რომლებიც თავს მართლმადიდებლად თვლიან, სინამდვილეში არ იცავენ ამ მართლმადიდებელ წესებს, თორემ რა გვიჭირს ჩვენ რომ მართლმადიდებელი ერი ვიყოთ, მაშინ ასე იოლად მტერი ვერ დაგვაჩოხებდა. ბატონ ფირუზ, ზუსტად გამსახურდიას იდეა იყო საქართველოს სახელმწიფოებრივი მოწყობა ქრისტიანულ პრინციპებზე, მართლმადიდებლურ პრინციპებზე და უმეტესია ზუსტად გამსახურდიას ხელისუფლებისადმი ტული დამოკიდებულება დასავლეთის მხრიდან გამოწვეული იყო სწორედად დასავლეთის მხრიდან ანტიქრისტიანული შეხედულებებიდან გამომდინარე. დასავლეთი მხარს არ უჭერდა ზუსტად გამსახურდიას პირველ რიგში, იმიტომ რომ ზუსტად გამსახურდია იყო მართლმადიდებელი ქრისტიანი. არ შეიძლება ამაზე თვალის დახუჭვა. არ შეიძლება ეს არ აღნიშნოთ. და თუ თქვენ ეჭვი გეპარებათ, თქვათ, დასავლეთის შეფასებაში, აი თუ შემახსენებთ, თქვათ, ზუსტად გამსახურდიას გროზნოდან გადმოსვენების მომენტში, თუ ესტუმრა საქართველოს რომელიმე დასავლური მასმედიის წარმომადგენელი, ან რომელიმე პოლიტიკოსმა თუ გააკეთა რაიმე შეფასება, ან უბრალოდ თუ მიუსამძიმრა ქართველებს ასეთ რაღაცას თქვენ ვერ ნახავთ. არ ყოფილა. არადა ისინი უბრალო ჟურნალისტი რომ დაიჭირეს თბილისში და გადაცეს ბაქოს, მთელი ევროპა შეშფოთებული იყო ამაზე და აღშფოთებული რომ როგორ გაბედეს და ზუსტად გამსახურდიას დასაცავად არავის არ გამოუთქვამს რაიმე. ზუსტად გამსახურდიას მოღვაწეობა უფრო მეტიც დასავლეთის მხრიდან შეფასებული იყო როგორც უკიდურესად ნაციონალისტური. მიუხედავად იმისა, რომ ისინი ვერ უარყოფდნენ, რომ ზუსტად გამსახურდია იყო უაღრესად განათლებული პიროვნება, უზომოდ შეყვარებული საქართველოზე, მაგრამ მას თავიდანვე სტამებდნენ ფაშიზმს. ეს იყო მოგონილი და ამას კიდევ ამ ფაშიზმის ბრალდება არ წამოსულა ეგრეთ წოდებული ვთქვათ ოპოზიციის მხრიდან. ეს იყო იქიდან ჩამოწოდებული, ასე რომ ვთქვათ, იდეოლოგიური. გახსოვთ ალბათ რადიო თავისუფლების გადაცემები, ამერიკის ხმის გადაცემები, სადაც თავშეყრილი იყვნენ ეგრეთ წოდებული საბჭოთა დისიდენტები, რომლებიც აი სიბინძურეს ავრცელებდნენ ქართველიერის მისამართით. საქართველოში გმირებად ყავთ გამოცხადებული, მაგალითად ყოფილი დისიდენტი იყო ვაცლავ ჰაველი, რომელიც ჩეხეთის პრეზიდენტი გახდა. და გვახსოვს აგრეთვე სამარცხვინო რეზოლუცია 24, სადაც საბჭოთა დისიდენტებმა პრაღაში შეხვედრის დროს ქართველი ერი დაადანაშაულეს ოსი ერის გენოციდში. ალბათ გაიცემთ ეგრეთ წოდებული ეს რეზოლუცია 24. იაჭანტურია რო აფრიალებდა იმ რეზოლუციას შემდეგ. და ჩვენთვის ყველაზე საგანგაშო ის არის, რომ ჩვენი ორიენტაცია გასაგებია მიმართულია დასავლეთისკენ, მაგრამ ამას აქვს რაღაც თავისი საფუძვლები, იმიტომ ევროპა თავის დროზე იყო ქრისტიანული ქვეყანა. დასავლეთში ჩვენ გულისხმობთ ქრისტიანობას. ქრისტიანული იყო, ეს ჯვრები შემორჩენილია სახელმწიფოების დროშებზე, მაგრამ იმ დროშის უკან არაფერი არ არის, არავით არის ქრისტიანული. მე სპეციალურად წამოვიღე ფინეთიდან, როგორც მაგალითად თქვათ ამერიკაში იყოს ან რომელიმე სახელმწიფოში, თქვათ უდიდესი თქვათ წამყვანი გაზეთი, რომელიც კონსაძლევს თელ საზოგადოებას, ესე იგი ჰელსინკის სანომად. დაახლოებით ერთი 100 გვერდიანი გაზეთია და ვათვალიერებ ხოლმე შეიძლება კითხულობ სტატიებს და ვერსად ვერ მივაგენი ვერავით ანიშნავს ეროვნული მოძრაობა, თქვათ რაიმე თქვათ სარწმუნოებრივი იდეალები. ეს არის აი ჩვენ რასაც ვეძახით ეროვნულ მოძრაობას, ჩვენი ეროვნული მოძრაობის წარმომადგენლები. იქ ითვლება ფაშიზმა და დასაძრახ საქმით. არ არის, არ არსებობს არავით არის ეროვნული მოძრაობა დასავლეთ ევროპაში. ჩვენ გვინდა კი დასავლეთი, მაგრამ ჩვენში დასავლეთი ასოცირდებოდა როგორც ქრისტიანული და ქრისტიანობის დამცველი ქვეყნებიდან. ამ შემთხვევაში დასავლეთი უფრო მეტად იცავს ცხოველების უფლებებს და ეგრეთ წოდებულ ადამიანის ცხოველურ უფლებებსაც.
თვითონ ცხოველების უფლებებს და თვითონ ამ ცხოველურ უფლებებსაც, რომელიც LGBT კიდევ ერთხელ გავშვილო ზოგ მარციცის ალბათ ეს LGBT რას ნიშნავს. და საბედნიეროდ. ხარ უნდა ვიცოდე. მაგრამ ხომ უნდა იცოდნენ რომ შეიძლება ხვალდაზე დე-ფაქტო ხელისუფლების წარმომადგენლებს დასავლეთის რეკომენდაციების და თანახმად ჩამოკიდონ ეს ნიშნები LGBT ნიშნები, რომელიც ნიშნავს ლესბოს, გეი, ბისექსუალი და ტრანსვიდიტი. სხვათა შორის არ არის უკვე მაგისკენ მიმართულება უკვე იკლავენ თავს იმაზე რომ ქორწინება დაარქვან 1000-ნაირ ურთიერთობებს. შეკაიდეთ მამიშვილო, გამოუძებნეს სახელი იმას თუ რაღაცას იგონებ. ახლა ადამიანის უფლებათა დამცველი ქვია თუ სახალხო დამცველი ერთ ახალგაზრდა გოგონას გაისიმპათიური გოგონა მის პირადად საწინააღმდეგო არაფერი არ მაქვს, მაგრამ ის ნერვიულობს იმაზე, რომ თურმე საქართველოში ქორწინება ქალსა და კაცს შორისაა. და უნდა იყოს მამაკაცსა და მამაკაცს შორის ქალსა და ქალს შორის და ნერვიულობს განსხვავებით თქვენ თუ გინდათ რაღაცა გარკვეული ხმედება შედით თქვენთვის ცალკე ინტიმურ გარემოში რაც გინდათ ჩაიდინეთ, მაგრამ ქორწინება არ ქვია მაგას, ქორწინება ქვია იმას ჩვენ ქრისტიანობაზე რო ვდებთ თავს და ევროპაზე რო ვდებთ თავს, ხშირად მithქვი აქ მე ვახტანგ გორგასალმა დაგვიბარა ჯერ კიდევ ნუ დააგდებთ გზას ბერძენთასაო, ესე ევროპულ გზას, ქრისტიანულ გზას ნუ დააგდებთო. და ქრისტიანობაში ის გვიწერია ჩვენ და ვიცით და რომც არ ვიცოდეთ ისედაც ბიოლოგიური არსება ყველა მდედრი და მამრია და რა იგონებთ რაღაცას. ნუ იგონებთ ახალ რამეს რაც დადგენილია თუ იგონებთ ხო თავის სახელი დაარქვით, მაგრამ ჩვენ ენაზე ქართულ ენაზე ქვია გარყვნილება მაგალითად ან და კიდევ რაღაცა სხვა ცხოველურს არ ვიტყვი, რომ ცხოველებში არა მე მგონი ასეთი რაღაც. ცხოველი არ დაქორწინდება მამალი მგელი მამალ მგელს. ჰეგელი მყავდა ერთი ამხანაგი მე ერთ საუკუნის წინ დიდი ფილოსოფოსი და ის ამბობდა დედალმგელს რომ მამალი მგელი მისდევს. იმას რო გონია თავის პირადი სიამოვნებებს ესე არაო, იქო სამყაროს კანონზომიერება სრულდებაო. და მამალი მგელი არ გაეკიდება იმ საქმისთვის, რასაც თქვენ დასდევთ ერთმანეთს. ბოდიში ახლა ჩაგეჭერეთ ჩვენ კარგ თემაზე ვსაუბრობდით, მაგრამ ემოცია არ ვაშოვენ, რომ თანაც ევროპას გვაძულებენ ესენი. ევროპას ამაზე გვახედებენ. ევროპაში თითქოს ის კლასიკური მუსიკა, კლასიკური ლიტერატურა, მის მეცნიერება არ არსებულა. ესაა მისაბაც. არა განაცვალე. და გამოიძიებენ ახლა ის ფილმს რო გადაიღებენ ანტიკურზე რაღაცა ტროაზე და რაღაცა სოკრატზე ფილოსოფოსზე, იქ ვიღაცა ჰომოსექსუალი იყო ალბათ და იმას გამოვაჩენენ წინწინაპლანზე. არა არ მაინტერესებს. ერეკლე მეორეს ხშირად ვამბობ 24 შვილი ყავდა, მაგრამ შეგაწუხა თქვენ მისი პირადი ცხოვრებით? ის ინტიმური მდგომარეობა და დავდოვოთ ინტიმში. ჩვენ ადამიანებმა ვისაუბროთ ადამიანურ პრობლემებზე და დავიცვათ ადამიანის ადამიანობა, ადამიანური უფლება. ედახმებით, ბატონო ფირუზ. ბოდიში მოგიხდით. მეს ხელისუფლების წარმოადგენელი არ მეკადრება თითქოს და ასეთი ემოცია, მაგრამ არ შეიძლება ემოციის გარეშე ასეთი რაღაცა აი საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენელმა თქვენ კარგად იცით როგორი ემოცია გამოხატა ამასინათ ტელევიზიის წარმომადგენელმა კი არა ხელმძღვანელია ეს კვირიკაშვილი და მაგრამ ნიკამელიას დედის მიმართ დამოკიდებულება გამოხატა, ხო არ გაგიმეორებთ ახლა მე ამას. შეიძლება მეც ვარ იგივე დამოკიდებულებაში ამ თავრობის ბერს წარმომადგენელთან, მაგრამ არ ვიტყვი ამას. აი ემოცია რას ნიშნავს და არ დამივიწყოთ მე თქვენ ასე ემოციურად რატომ ჯელობთ აი თქვენი მოთოკეთ ჯერ ის როგორ ჯელობდა როგორ ემოციურად მე პირველ რიგში კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა ამ პრობლემების აი რამ გამოიწვია ეს პრობლემები აი ყველაფერი ეს რაც ქართველებს დღეს აწუხებს ეს ძალადობა თავზე მოხვევა ამ არა ქრისტიანული ღირებულების, საერთოდ არა ადამიანური მიმართულების პოლიტიკისა და მე მინდა პირველ რიგში გავაცხადო, რომ ეს გამოიწვია ლეგიტიმური ხელისუფლების აღდგენის პროცესის იგნორირება. თუ ზვიად გამსახურდია იყო მხოლოდ საქართველოს ხელისუფლება, თუ ზვიად გამსახურდია წარმოადგენდა მხოლოდ საქართველოს სახელმწიფოს. მაშინ გამოდის, რომ თუ მხოლოდ ზვიად გამსახურდია, მართლა
გამოდის, რომ დიქტატორი ყოფილა, ერთი კაცის ყოფილა ეს სახელმწიფო, როდესაც ჩვენ ვიცით, რომ ზვიად გამსახურდია გამოხატავდა ქართველი ერის ნებას. კი ბატონო. იგი იყო ქართველი ერის მიერ არჩეული, მანამდე იყო არჩეული, სამ პრეზიდენტი გახდებოდა. ეს იყო ქართული ეროვნული მოძრაობა, ეროვნულ-სარწმუნოებრივი მოძრაობა და იგი იყო ეროვნულ-სარწმუნოებრივი მოძრაობის ლიდერი. ძალიან ბევრი დაახლოებით ძალიან ბევრი ადამიანი ეროვნული მოძრაობის წევრი. საყვედურობს ჩვენ რომ რატომ გამოუცვალეთ სახელი ეროვნულ მოძრაობას და რატომ უწოდებთ ეროვნულ-სარწმუნოებრივ. ამ მეგობრებს ჩვენს მეგობრებს თავაზობთ კიდევ ერთხელ წაიკითხოთ ან უყუროთ, ნახონ ვიდეო ჩანაწერი ზვიად გამსახურდიას საინაუგურაციო სიტყვა, სადაც ზვიად გამსახურდია საქართველოს სახელმწიფოებრივი აღშენებლობის საფუძვლად მიიჩნევს მართლმადიდებლობას და ქრისტიანულ გზას. რა თქმა უნდა, ეხლა მაშინ ძალიან ადრეული იყო სარწმუნოებრივზე, საუბარი თუ გავიხსენებთ, მამაოჩვენოც ალბათ რამდენიმე კაცმა იცოდა. ათეისტურად აღზრდილი საზოგადოება გასაგებია რა გასაკვირია. შეიძლება და მაშინ არ დაერქვა ეს სახელი ეროვნულ სარწმუნოებრივი და იწოდებოდა როგორც ეროვნული მოძრაობა, მაგრამ ეს მოძრაობა თავისი შინაარსით იყო ეროვნულ სარწმუნოებრივი მოძრაობა, რადგანაც მისი აგებულება, მისი შემადგენლობა უშუალოდ და ძირფესვიან დაკავშირებული იყო სარწმუნოებასთან. სარწმუნოების გარეშე საქართველოს დიდმა ნაწილმა მამაო ჩვენო სწორედ იმ მიტინგებიდან ისწავლა ზვიათი და მერაბი რო ატარებდა, იმიტომ მიტინგებზე პირველად მამაო ჩვენო ითმოდა და შემდეგ მიდიოდა სხვა სიტყვები. ამიტომ ეს ასეთი ბატონი ბესარიონ გუგუშვილი ასე აფასებს და მეც ვეთანხმები, რომ თვითმკვლელი უზენაესი საბჭო, ეგრეთ წოდებული, თვითმკვლელობის ტოლფასია, რატო იკლავენ თავს, რატომ იყრიან თავზე მტვერს, არსებობს ემიგრაციული მთავრობა, არსებობს კანონიერი აღმასრულებელი ხელისუფლება, ეს სიმბოლურია ეხლა ბატონ ფირუზო, თქვენ აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენელი საქართველოს რესპუბლიკის საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენელი და მე ამ შემთხვევაში აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენელი ერთად ხედავთ. შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი პატარა ტერიტორიაზე საქართველოს ლეგიტიმობა აღდგენილია და ავტომატურად წყდება ყველა ის პრობლემები, რომლებიც დაკავშირებულია საქართველოს ტერიტორიულ თლიანობასთან. დაკავშირებულია ეს ყველაფერი იმ კონსტიტუციასთან, საქართველოს რესპუბლიკის კონსტიტუციასთან, სადაც აღარ არსებობს ეს ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის ავტონომია. როგორც ითით, სამხრეთ ოსეთის ავტონომია თვითონ გააუქმეს ოსეთმა და ეს ჩათვალა ზვიად გამსახურდიამ და პარლამენტის მაშინდელმა შემადგენლობამ, როგორც კონსტიტუციური აქტი. თვითონ ოსეთის დავადასტურეთ, მაგრამ შემდეგ მათ მიერ გამოცხადება იყო უკანო და ეს გააუქმა. და ამას დაეთანხმა ბორის ელცინი, როდესაც 23 მარტს ეწვია 91 ყაზბეგში და ამაზე გაკეთდა შესაბამისი ხელშეკრულება, შეიქმნა ორმხრივი კომისიები, რომელსაც უნდა მოეგვარებინათ ყველა ის პრობლემები, რომ ვიღაც არ დაზარალებულიყო, რასაც ესენი ეძახიან ადამიანის უფლებების დაცვას. ეს ყველაფერი გათვალისწინებული იყო და პროცესები მიდიოდა უაღრესად დადებითად. აგრეთვე ვერ მოხერხდა აფხაზეთში ესკალაცია, გახსოვთ რომ სანამ ჩვენი ხელისუფლება ფაქტობრივად ფლობდა ძალაუფლებას, მშვიდობა იყო აფხაზეთში. მხოლოდ საქართველოს რესპუბლიკის კონსტიტუციაში არის აფხაზეთი როგორც ავტონომიური რესპუბლიკა. ამიტომ ეს კონსტიტუცია, რომელიც შეჩერებულია საოკუპაციო რეჟიმის მიერ, უნდა აღწეს. ამის გარეშე, ამ კონსტიტუციის აღდგენის გარეშე, ლეგიტიმური მაგრამ არ აქვს შეიძლება არც ბატონი ფირუზ დიაკონიძე იყოს, აღარც იოსებ გუდუშაური იყოს, აღარც ბესარიონ გუგუშვილი იყოს, მაგრამ საქართველოს წყალივი და ჰაერები ჭირდება ლეგიტიმურობის აღდგენა. ამისათვის საჭიროა, რომ საქართველოში გამოცოცხლეს ეროვნულ სარწმუნოებრივი მოძრაობა ძლიერი ტალღით და მე ამასთან განაცხადებაში გარანტირებად ცხადე, რომ
კი ბატონო, არა, სავალდებულო ფირუზ დიაკონიძე იყოს იმ ახალ პარლამენტში. თავარია იყოს დამოუკიდებლობა და ჩვენ ვინც იქნება ჩვენგან ცოცხალი მოვა და გადაცემს ლეგიტიმურობას. თუ არ ვიქნებით არც ერთი ცოცხალი, ჩაატარეთ განაცვალე რეფერენდუმი მაშინ და როგორც ჩვენ გავაკეთეთ იმ საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის ლეგიტიმაცია გადმოვიდეთ, ისე უნდა გადაეტანოს იმება, მაგრამ თუ ჩვენ ვიძინეთ, არაფერი არ იქნება. ჩვენ ახლა ვართ იმ მდგომარეობაში წმინდა ილია მართალი რომ წუხდა, ოღმერთო, სულ ძილიო და ახლა მთელი ეს მოღვაწეობა ამ საოკუპაციო რეჟიმის ხელმძღვანელობისა და სხვა დემოკრატიული ძალების იმაში, რომ ჩვენ უფრო და უფრო მიგვაძინოთ, ჩვენ უფრო კარგად ვართ თვითონ, ჩვენ უფრო ბედნიერად ვართ და ვიღაცას რაღაცა კამფეთს რო გაუთამაშებენ წინ, გამოდის რომ ის ბედნიერია და კარგია და ესაა თურმე ბედნიერება და არა განასწორებით ჩვენ გვინდა ადამიანური ბედნიერება, რომელსაც გაგვაჩნია ჩვენი ოჯახი, ჩვენი ეროვნება და ჩვენი სამშობლო. თუ არა ისე როგორც ცხოველებს აქვთ გითხარით წინა გადაცემაში თავისი პირადი ნომერი და ფერმაში ბედნიერად გზნობენ თავს საჭმელი და სასმელი, არ გვინდა განასწორებით ისეთი. ასე რომ ჩვენ უნდა გავყვეთ იმ გზას, რაც დაგვისახა უახლოეს ჩვენმა წინამძღოლმა ბატონმა ზვიადმა, უფრო ადრე ეს ილია მართლის იყო და უფრო ადრე ჩვენი წინაპრების იყო, რომ ეროვნულ სარწმუნოებრივ გზას არ გადაუხვიოთ. მე დავამატებდი, როდესაც ეროვნულ სარწმუნოებრივ მოძრაობაზე ვსაუბრობთ, ჩვენ უნდა გავისიგრძეგანოთ ის ფაქტი, რომ ჩვენ არ ვიცნობთ ჩვენ სარწმუნოებას. ჩვენ სარწმუნოებას ასე რომ ვთქვათ, ხელში აქვს ჩაგდებული, ეგრეთ წოდებული ცრუ სარწმუნოებითი მიმართულებით, ვთქვათ, მდელთავრები არასწავლიან ჭეშმარიტ სარწმუნოებას. ჯერ კიდევ ზვიად გამსახურდია სიცოცხლის პერიოდში, ზვიად გამსახურდია გვასწავლიდა და მას ჰქონდა უკვე გარკვეული ნაწარმოებები თუ რას ნიშნავს ჭეშმარიტი მართლმადიდებლობა და რას ნიშნავს ეგრეთ წოდებული მწვალებლობა, ეგრეთ წოდებული ეკუმენიზმი და ასე შემდეგ. ჩვენ გვმოძღრავენ და გვასწავლიან სარწმუნოებას ეკუმენისტურად და არა მართლმადიდებლურად ჩვენი დღევანდელი, ვთქვათ, ასე დავარქვევ, de facto ეკლესიის წარმომადგენლები. ისინი არ გვასწავლიან დიდი ჟულის კანონის საფუძველზე, წმინდა მამათა გარდამოცემის საფუძველზე და არიან ერთეული ბუდლები და სასულიერო პირები, რომელიც ყოველთვის ხმას იმაღლებდნენ ამ უსამართლობის წინააღმდეგ ეკლესიაში და იმ არასწორი სწავლების წინააღმდეგ, რომელსაც ადგილი აქვს და როგორც ჩვენ ვიცნობთ ჩვენ სარწმუნოებას. ჩვენ გონია ჩვენი სარწმუნოება რაღაცნაირად როგორ ვთქვათ, აი ეს დემოკრატიულ ლიბერალისტური მიმართულების სარწმუნოება, მაგრამ თვითონ შინაარსით ქრისტიანობა რა თქმა უნდა უაღრესად დემოკრატიულია და უაღრესად დახვეწილი. ეს არის ერთადერთი ჭეშმარიტი რელიგია, მაგრამ ჩვენ არ გვასწავლიან იმ საფუძვლებს თუ რას ნიშნავს მართლმადიდებლობა, თუ რა ევალება ერისკაცს იგივე იმ ეპისკოპოსის მიმართ, როდესაც აშკარად ეწინააღმდეგება მართლმადიდებლურ სარწმუნოებას. როგორ უნდა მოიქცეს ერისკაცი, ვის უნდა მიმართოს, რა უნდა მოიმოქმედოს. თვითონ ის ფაქტი, რომ ეკლესიის მესვეურები მონაწილეობენ სახელმწიფო გადატრიალებაში და მონაწილეობა მიიღეს, მათ შორის უმაღლესი იერარქიის წარმომადგენლები, ახლა ბევრს უთხრათ, თვითონ ილია მეორე საერთოდ არ გაუკეთებია არავითარი შეფასება ჩვენს პატრიარქს იმ მოვლენების შესახებ, რაც მოხდა. ყოველთვის ვხედავდით მის მიკერძოებულ და აგრეთვე სხვა მღვდელმთავრების მიკერძოებას იმ პოლიტიკური პროცესების მიმართ, რომელიც საქართველოში მიმდინარეობდა. არასდროს ამ ადამიანებს ხმა არ ამოუღიათ მართლმადიდებელი პრეზიდენტის დასაცავად. როდესაც ყოველთვის აჯილდოვებდნენ, ჯვრებს კიდებდნენ, განადიდებდნენ ისეთ ადამიანებს, რომლებიც ქართველებს ებრძოდნენ და ავტომატით დაძლებდნენ ქუჩებში. ამის მრავალი უამრავი სავალალო მაგალითები არსებობს და ძალიან მწუხვარ ამის შესახებ, რომ დღემდე ბატონო იოსებ, ჩვენ აქ ერთი გადაცემა გქონდა ასეთი სარწმუნოება და ჩვენ. და მაშინ მე კინაღამ დავიჩოხი აქ და ვთხოვე,
საქართველოს საპატრიარქოს იმ სამზარეულობას, რომ ვიცით ბატონო, რომ იმ დროს თქვენ შეიძლება ზეწოლა იყო თქვენზე პოლიტიკური და ვერ ახერხებდით მონანიებას, ან მხილებას, ან რაღაცა, მაგრამ ახლა მაინც გამოდით და თქვით, რომ იმ ქაშვეთის ეკლესიიდან მე ტყვიაფრებს რომ ესროდნენ უზენაესი საბჭოს შენობაში, ის თქვენს მიერ ნასროლი არ იყო და თქვენ იმას ნანობთ. შეიძლება თქვენ ის მოინანიეთ, მაგრამ მეც გავიგო, რომ მიხვდე, რომ თქვენ ჩემიანი ხართ. მე ამბროსი ხელაიას ხსოვნის წინაშე ახალდას დაჩოქილი ვარ და ვაღმერთებ იმ ადამიანს, იმიტომ ის არ დადგა საოკუპაციო რეჟიმის მხარეზე და თქვენ დღესაც იმ რეჟიმის მხარეზე ხარ და დღესაც მისი მადიდებლები ხარ და გავიგოთ ბატონო, რომ თქვენ გული მაინც დაგწყდათ. აი კიდევ ვთხოვთ. საკუთარი ტელევიზია გაქვთ, საკუთარი სიტყვა გეთქვით, ეკლესიაში თქვით ბატონო ერთხელ, რომ აი ბატონო ჩვენ ასე დღეში აღმოჩნდით ამის გამო და ნახეთ თქვენ რა გულანთებული მართლმადიდებლები მოვა ეკლესიაში. ახლა ზოგი ეკლესიაში დადის პარტიის კრებაზე რო დავრბოდი მე იზულებით, თუ არა სამსახურიდან გამაგდებდნენ, ისე მიდის ღმერთს თხოვს ხელფასი მომიმატე, პენსია მომიმატე და მიდის გარბის სახლში. ეს არაა მართლმადიდებლობა. მაგრამ მართლმადიდებლობას ნიმუში და მაგალითი უნდა მიცეს პირველ რიგში მოძღვარმა. მე პირადად კარგი მოძღვარი მყავს და მადლობელი ვარ ამისთვის. რა თქმა უნდა, მოძღვარმა უნდა გაწიროს თავი მაგალითი უნდა გვარი რომ საწყო ვერ გაწირავს თავს. უნდა მიგვიწიწოს იმას და მე ამას წინათ 2 წლის წინათ ჟურნალში გამოვაქვეყნა ეწყინა ხალხს შენო ეკლესიის წინააღმდეგებზე არა ბატონო მე დავწერე იქ რომ არ განიკითხო არ ნიშნავს არ ამხილო მე ვამხელ იმიტომ ვამხელ რომ მინდა ის გამოსწორდეს და არა იმიტომ დემოკრატები რომ დასცინიან პატრიარქს და მღვდელს და რაღაცა არა მე ის გულს მткენს არ უნდა დაცინოდეს ჩემს პატრიარქს და ჩემს ეკლესიის მოძღვარს ვიღას ისეთი რომელზეც საერთოდ ათეისტურადაა გაზრდილი და საერთოდ იმ დემოკრატიული ძალებში ამოთ რა თქმა უნდა დემოკრატიულ ღირებულებებს რომ ქადაგებენ თორემ ყველაზე დიდი დემოკრატია და ყველაზე დიდი გლობალიზმი წესიერი გაგებით ქრისტიანობაა სწორედ ქრისტესთვის არა ქართველი და რუსი და ფრანგი ქრისტესთვის ყველა ადამიანი მისია კი ბატონო ასე ვთვლით ჩვენც და ახლა დემოკრატები ნუ გვასწავლიან რომ თურმე ვიღაცების პატივისცემა იმას ნიშნავს რომ თავზე დავისვათ ვიღაცა არა გენაცვალე ეს ჩვენი ქვეყანაა ჩვენ თავზე დავისვათ კარა ვენაცვალებით იმას ვინც სტუმრად მოდის და კეთილი განწყობით მოდის ჩვენთან მაგრამ ჩვენი წინაპრები ჩვენზე კარგი ქრისტიანები იყვნენ და მტერს ხვდებოდნენ ხმლით ასე უნდა დახვდეთ ჩვენზე და ნუ შემოგვედავება ვინმე ამაში ნეტავი შეგვეძლოს და შეგვაძლებინებს ალბათ ღმერთი ასეა ბატონო არ ხდება ემოციის გარეშე ეს ამბები და კიდევ ერთხელ ბატონო ფირუზ ხაზი მინდა გაუსვა რომ ახლა საქართველოს სახელმწიფოებრიობის დაფუძნება უნდა მოხდეს სულიერებაზე და ზნეობრივობაზე. ეს იყო ზვიად გამსახურდიას მთავარი პოსტულატი. ეს იყო ზვიად გამსახურდიას მთავარი მამოძრავებელი ძალა. ეს იყო ეროვნული მოძრაობის მთავარი მამოძრავებელი ძალა. თქვენ შეგიძლიათ მაგალითად მითხრათ, ვთქვათ, ევროპის რომელიმე პარლამენტი და მაგალითად, თუნდაც ჩვენი პარლამენტის, ვთქვათ, ხდომების რომელიმე ნაწილიდან თუ როდისმე გაგიგიათ რაიმე, ვთქვათ, რომ რომელიმე დეპუტატი საუბრობდეს ზნეობაზე, სულიერებაზე, ქრისტიანობაზე, ჩვენ შევწყვათ ჩვენი სარწმუნოების, ჩვენი ქრისტიანობის მართლმადიდებლობის, ჩვენ გვცხვენია თუ რა ხდება, ესე იგი მე არ გამიგია თუ ეს ხალხი რომელიც თავს იდებს ეროვნულ მოძრაობაზე და შესული არიან პარლამენტში როგორც ეროვნული მოძრაობის წარმომადგენლები რატომ არ გვესმის ქართველებს რატომ არ ესმის ამ დეპუტატების ხმა ვისია დღევანდელი პარლამენტი ვისია ეს ხელისუფლება რა იდეას ქადაგებს მხოლოდ ნატო არის ჩვენი და დასავლურობა არის საქართველოს სულიერი მისია აი ეს არის ჩვენი გასაჭირო ჩვენ არ მივდივართ ზვიადის სულიერების ქრისტიანული სულიერების გზით ჩვენ მივდივართ ბარაბას გზით ჩვენ ავირჩიეთ კვლავ ბარაბას გზა უпроსტად ჩვენ კი არ ავირჩიეთ არჩევინეს
ეს და უბრალოდ დააბრალეს, იმიტომ ახლა რომ მკითხო ჩვენს მოქალაქეს ჩვენ შემდგომ რამდენიმე არჩევნები ჩატარდა, მაგრამ მე ყოველ გადაცემის ბოლოს შევახსენებ ხალხს, რომ არჩევნები არ ჩატარებულა. ზვიადგამსახურდია შემდეგ ჩვენ პრეზიდენტი არ აგურჩევია. კიდევ გეტყვით, რომ რეზიდენტი დანიშნული პიროვნება დანიშნეს ის და შემდეგ თქვენ მოგატყვეს თითქოს და თქვენ აირჩიეთ. არაფერი არ ჭირდებოდა თქვენი მისვლა, არც შევარდნაძეს, არც სააკაშვილს, არც სხვა აკაშვილს, ახლა ვინც არის, არც მაინტერესებს. გუშინ წინ აგერ ახლა თქვენ პრეზიდენტს რომ უძახით, გამოუშვია ვიღაცა ციხიდან ცოლს რო კლავდა იმნაირი. და მერე ცოლის შვილი მოკლა ახლა. და პასუხისმგებელი არის ის, თქვენ გენაცვალე შეიწყალეთ ის, ვის თქვენ წინაშე ჩაიდინა დანაშაული და ერის წინაშე რომ აქვს დანაშაული, იმის შეწყალების უფლება არ აქვს არავის. ანდა ვიღაცა კაცი რომ მოკლა, შენ რა უფლებით იწყალებ იმას, ვის წინაშე ჩაიდინა დანაშაული, იმას შეიწყალოს, იმან აპატიოს. მე რომ გამარტყმობს ვინმე სახეში, იმას ვაპატიებ. კი ბატონო, შემიძლია ვაპატიო, მაგრამ სხვას რომ გაარტყეს, ის იმან უნდა აპატიოს. და თქვენ კეთილინებად ჯერ ერთი ვინ ხართ? თქვენ არ ხართ ჩვენი ერის წარმომადგენლები და ჩვენი ერის ხელმძღვანელები და თქვენ რომ დანაშაულში ყოველ დღესასწაულოდ ვიღაცას შეიწყალებ და გამოუშვებთ, პასუხისმგებელი იყავით, თქვენ შეიწყალეთ, თქვენ წინაშე დამაშავებინს, ისინი. ჩვენ ახლა მე მგონი გადავყალეთ მაყურებელი და ცოტა შევისვენოთ ტელევიზიაც ისარგებლებს თავის რეკლამას გააკეთებს და შემდეგ გამოგზავნოთ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით.